Salam. Moveti, როგორც გითხარით და შეგვიდით, მოვალ ხოლმე თქვა და მოვედი ისე დღეს. ჩემ ძურ საქმიანობას დავუბრუნდი ტოლმას ფაკეთი და თანმე თქვი ვიდეოსაც ჩავწერე და წავიჭორავი პაციენტო. როგორ ახართ? მე კარგად ვარ. კიდე დღეს ცოტა-ცოტა ვიყავი ძალიან ძალიან ცუდად ვიყავი. არაფრის თავი არ მქონა საერთოდ, მაგრამ მე წნევა მქონა ცოტა გავისინჯე. წნევები შემომეჩვია, არ ვიცი ეგი მომეთქა. ცოტა ხანიო გეკნებაო წნევებიო. ხო და მე მოვედი ბახში ვიყავი წასული, მოვედი მე დავლიე კაპტოპრილი და ცოტა მოვედი იმაზე რა ქვია გონზე, თორე ძალიან ცუდად ვიყავი. თილას წავიყვანე ბავშვი ბაღში, ჯერ ჩემთვის მძიმეები არ შეიძლება ხო და მიყავს ხოლმე ტაქსი, თაქვი არის 4 ლარი მიწერს ხოლმე გამოძახების ტაქსი. დაჟე 3 და რაღაცას, მაგრამ ეხლა 5 ლარშოზე ვარ. ხო და დამყავს აქ 300 არაგველზე. 66-ე ბაკაბახში. ხო მივიყვანე. მარტო ჩემთან ტირის ხვასთან არავისთან. მე ვერ მილივა. ხო მივიყვანე ეს ბავში, ხო და გადმოვიდა მანქანიდან. აკრემ, აკალა, ალაკა, ალაკა. იქა სადნოდა. იმას ეგონა გასართობ ცენტრში მყავდა სადე. აქ ამდა, ამდა. ვაიმე ის საყალა შეგუდა, მაგრამ თან შემეცოდა, მაგრამ სხვა გზა არ იყო. ნელა, ნელა, მე უთხალი დიდი წავიდეთ. იქ მას დღეს თან იმას ნაძის ხეს თავდა თავდნენ მაგის ჯგუფში და წავიდეთ მეთქი. ესე ისე ვერაფრით ვერ ეზოში შევიყვანე, მაგრამ იმის იქ ვეღარ დავანძრიე. არა დარიცოდა საერთოდ ესე, მაგრამ მე სხვას რომ მიყავს მაგათად მე რომ მუშაობ ვინც სიტოებს ხოლმე ბავშვს. ისა ვაფშე ხმას არ იღებს, მაგრამ დედა დედა უნდა. მე მოსაქენი, მე ოთხარი მე მოვატყირო, მე შემოვალმე შეგინდერი თქო და მეც დავრჩები თქო და წამომყვა მე, მაგრამ ტირილით წამომყვა. მე იქ გასახდელთან ხვატი ხაი წივილი. მე მას წერმი გამოვიდა. აიო მარი, ნაძვის ხეს ვაწყობთ, ძლივს შეიყვანეს. მაგრამ მე ცოტა ხანი დაველოდე. მაგრამ მე გაჩუნდა, მალევე გაჩუნდა და დაინახავდა იქ სათამაშოებს და იმას. ერთი შეისუ ჭირს ხოლმე შესვლა ჩემთან გამომშვიდობება ცოტა ხნით. დედა მოდიშ, დედა მოდიშ. ხო და წამოვედი იქიდან მე. დღეს ან ხვალ ნაძვის ხეს მომიტანებენ. ხო და წამოვედი ნაკრები ვიყიდი, აღარაფერი აღარ არ აქვს საერთოდ ასა იმის. და ცოტა სათამაშოები ისეთი ძვირები ღირა, არც ყველა მეტი ხა ბევრი საყიდელი ფული წამლებს იმდენ სხვა. მარტო ის ფრაქსიპარინი მუცელის გასაკეთებელი 1.25 6 ლარი ღირს. და 21 დღונה ვიკეთე. და ესე ნელ-ნელა ვყიდულობ. ხო და აღარც მქონა ბევრი ფული, მაგრამ მე ნელ-ნელა ახაწამდე დრო არი. ნელ-ნელა ვიყიდე. აი ესე, აი კეთები მინდა რომ ვაკეთო საჭირო, მაგრამ საერთოდ ვერ ვჯო. ან დრო გადის. ჩემი ოღლი გამოიყვანს ბავშვს. სახლში არის, მოვიდა ეხლა. იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის. მაცივარი არის ჩართული და ალბათ საავადოთ ამის ამ მაცივრის ხმაც იქნება ჩემთან მუსიკის სახით. ხო და ეს ცნობები რომ შემომეჩვია ძალიან დარდები. იმედია ბოლომდე არ გაგრძელდება, თორე არ ვიცი რა იქნება. ეს ხელში აყვანას რომ თხოვს, მაგმა დარდებს ძალიან. ვოვერამ ყავს 13 კილო არის და უნდა მკითხო ექიმს მე ნაკერების სასახსნელად რო წავალ. რომ თუ შეიძლება თქვა რა უყო.
ხელში რო ავიყვანო, ხა პორციალი აღარ დაჭირდება. მერე ვეხვეწდედი მეთქი ფიები მაქვს. იცის ფიები რომ აქვს და ფეხს რომ ეტყარ მომარწყოთ, ხო მერიდება ხოლმე. ისე ლამაზად გამოვპრანჭე დღეს, კაბა ჩავაცვი, მოკლე. ხოდა ესე ნაკერები ისე სხვათა შორის ძალიან აღარ მაწუხებს. მაგრამ აი ამ ხარეს ცოტა მქაჩავს ხოლმე. ყოველდღე მიმუშავებ. ყოველდღე. ისეთი სუნი აქვს, რა ვიცი. შეჭმას მოგანდომებს. ისევ ჩემ კუხნიდან დაგიბრუნდით, ისევ აქაურას დაწავსულ. სხვათა შორის ხო ვერ მოვიცილე. ძალიან კარგი განხმარება მოყვეთ ჩემ დადებული ვიდეოს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას. ძალიან გამეხარდა, სულ ნახულობდი. ყველა კომენტარი მოსულზე ეგრევე ვარდებოდი, პარტაწერეს ამ არადაწერეს. ყველა ყოფილ ხართ, ძალიან გამეხარდა და მეც ყველანაირად შევეცდები. აი ბავშვი რო ბახში არის, უფრო მაქვს დროც. ისიც რო ვიდეოც გადავიღო და რაღაცა ვქნა. აი ესე ხლა რო სახში იყოს, ეხლა ასე ვერ ვქნებოდი. მარი მოდი, მარი სადა ხარ, მარი რასაკი. ეგრე იქნება სულ. ხოდა ყველანაირად შევეცდები, მოკლედ რო თავი არ მოგანატროთ. ეხლა ტოლმე შეხოვოს კი არ გასწავლით, უბრალოდ მე ვახვევ. ხოდა თქვენც გელაპარაკებით. თორე ტოლმე შეხოვო მე რა ვიცი. რაღაცას ვახერხებ აგერა. აგერა მინა კეთება. ხელი ახლა ფიქრობდი, ხვალ რა ჯერ ვფიქრე პრინციპები ხوار გავაკეთე თქო. არა მე დილას რომ მეყურებ კატის დამანები ერთ თავი ბიჭკების თავი არ მაქვს და დღეს ისედაც ტოლმა ისედაც ქონა გეგმაში საჭმელზე. ხო და მეთქი ერთ დამანები თავი ისე მინოდა რომ აი მე გავკინავ და მე ბავშვი უწოვ ხოლმე თქო ესე სახლში და შეჭამე ყველა. ნუ და გამიკეთებია კარტოფილის და ხორცს. სხვა დროს გადავდებ რა, ერთი სიტყვით. და ორი გაგებით. თქვენ ალბათ არ მეკითხეთ თქვენთვის, ხო? ის არა ქვია, ჩვენი თონეს გვაქვს გახსნილი, მამაჩემი მუშაობს იქ. მე სხვაგან მუშაობ, მამაჩემი იქ მუშაობს. ხანდახან რო ვასვენებდი ხოლმე, მე გავდიოდი ხოლმე იქ ჩვენთან. ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად მიდის, ასე თუ ისე, არ ვინდურით და რა ვიცი, უფალი გადმოგხედავს და გვიდგას ყველანაირად გვერდში. წყალობს. და ეგრეა საქმე. არ ვიცი, ესე იგი რა უნდა შევჭამო. ეხლა აქტივაცია გურტი მაქვს, ერთი ამას ვიმყოფინა მთელი დღე. მე ჩაი შეიძლება და ისე ღია ფერის ჩაი უნდა გავაკეთო და იმას დავალე, არ ვიცი, აბა მე სხვა. აქტივაცი საჭმელები არა აქვს, ზოგს ის აქვს. ზოგს 500 მილიგრამიანი, 500 მილიგრამიანი მიმ შემჭმელი ვარ მე, თარაზვირიყი ეს ერთი დაკნები. ეს 10 დღე რამენად გევიტნი თავს და წყალსაც შეიძლება ბევრს. ეხა ბოთლებიც ცივი წყალი არ შეიძლება, ბოთლები სავსე მაგაკ მილაგია და გამოვილი წყალი. ესე მთხოვს ორგანიზმს პირი მიშრება, ძალიან ხშირად და ეხაც უნდა დავიდე თორე პირი გამიშრა. ესე ასაკმე რომ დიდგავი და 9 წუთი. 9 წუთი რაც პროტონებ. აი YouTube-ზე რა შეიძლება?
ყურებით სიმართლე გითხრათ რომ ყურებით ხო არა აღარ მქონა და თან TikTok-ში უფრო სკროლავ ხოლმე მაგრამ ხათაშორის იმას ნინი კვირიკეს ვაკურდებოდი ხოლმე რამოდენიმე ჯერ 1000 ვლოგით ჩავრთე მასიურად ვეღარ, მაგრამ YouTube-ს დაუბრუნდები. თანეგებ მეშველოს და ავიდე ამ 1000 გამომწერზე და დამადგეს საშველი. ვიყავი 900-ზე, იმაზე რა ქვია, 50-ზე არ ავსულარ, ახლა ვარ მგონი 50-ზე. ვიყავი 900-ზე და ეგრე, ახლა ავიდეოს არ ვდებდი გამომწერებს და მომეტებოდა, მაგრამ ეგრე როგორც დავტოვე ისე გამხდა ეს ჩემი YouTube-ი. მე ტიკილო ფარშიერ და იმდენი წვანილები და იმდენი ხუქენი და იმდენი ბრინჯი არ მიქნია ძალიან ბევრი. ბლომად გამომვიდა თქო. ამ ბოლო დროს სანამ ჭამდი, შემიყვარდა ვასისტონა ვაიმე. ძალიან და მამამდე ძალიან ისვით რო არასდროს ერთხელ მექნება ხახა ცხოვრებაში გაკეთებული. და ამ ბოლო დროს ხშირად ვაკეთებ, თორემ ისე ისე მომწონდა ის ვაზის არომატი, რომ რა ვიცი. ძალიან. ძალიან ძალიან და ერთი სული მაქვს როდის მოვა ნაძვის ხე პატარაობიდან მოყავს ნაძვის ხე გიჟდები ნაძვის ხე საწყობავზე და მე ლამაზი როა და შემიძლია უყურო სულ დავაკვირდე და ერთი სული მაქვს როდის ავიწონები კიდე ჯერ იმხელა წონა მაქვს არც შემეტყურო. ცოტა პატარა ასე რო ჩამოვარ მე ძალიან შემეტყობა. და ასაცე რო ჩამოვიდე, ცოტა შეიძლება შემეტყოს. ცოტა. სულ ცოტა. შეიძლება შემეტყოს, მაგრამ ასე რო ჩამოვლო მე აი კარგად შემეტყობა 100 კილოზე ჩამოსვლა და მე კიდე რომ დაბლა წამოვა მე 200 ამბობ. რასამ ტანსაცმელს არაფერს არ ვიყიდე. საერთოდ რაც ამ მოხში რამით გივიტან თავს. ხო და ჩერამით გავიტან თავს. მე კიდე რაღაცას ვიყიდე რა. იმიტომ რომ ეხლა რომ ვიყიდო შეიძლება რეკორდი მიდები მაქვს ეს თითი სატურაციისთვის მოვიხსენ იმიტომ რომ ექიმა მე მოიხსენიო და მოვიხსენ რომშაობდი შილაკი საერთოდ არ მქონდა გამქონა დაკეთებული და ეხლა იქ ვიყავით რა ქვია მარიკუნას ნათლია გაუთხოვდა და ქორწილში ვიყავით წასულები ხო და სანამ ოპერაციას გავიკეთე და წინა დღეებში ქორწილში ვიყავით წასულები და გავიკეთე ეს შილაკი მაგიტო ჩაკი არა დამაკდა. ფაშუნი დიდი არის. დანარჩენს ახლა გუფთას გოუშვებ. გოუშვებ. ჩემი იმერული კიდო. ჩემი იმერული კილო აქ არის. არსად არ წასულა. ის იყოს. ეხლა იგი ამას გუფთას დავადე თავზე მე.
არ იქნება გუთასთვისა. ძალიან თითდება ხოლმე მე. ცოს გამოვიყვანა მენაირად. არის და არ იყოს. შეიძლება თქვას რამე კაც. ბარაკიონი შეგენაცვა. ფაიმე რა დაბალ ხმაზე გაქალიკა ტელეფონი ჩართული. გავგიჟდი. გავგიჟდი. ამასაც მოვჭი. თქვენთან ცოტა წვეულობასაც მოვჭი. მე თან გეტყვით რა მცხარი მცხეებს. ვაფშე თუ ისმის ჩემი ხმანეტა. სადამაგანის ხმო ხმისჩა საწელი სადამაგან შტატივის. კაცმა არის კაცმა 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 კაცმა. ჩავახედებთ ახლა მაშიაბა. ჩემი ფასი. როგორი წელი გავაკეთე. ორი თორი მაგავაკეთე შენფასით. აი, ეკა მოვიდა სულ. წავედი, კომპოსტოები გადაორი ახლა იმას და ცოტას მივასრულ თავი ამას დავადგო და მე კიდე წავედი, ჩემი წარმები იმედი არ შეიმჩნევთ, იმიტომ რომ ამას აღარ მაქვს და მე სალონში ალბათ მომიწევს ამოღება. თუ არ დასახცი გავიგეთ. თუ ვერ წავედი. კარგად იყავით და კოცეთ.